Hıvıca. Nomis mine gargad. Erdaz getruşendaz gadaeci. Რაღაც შეეშვიც უკვე რა. ნუ გაიგე. საერთოდ სიმშვიდე აქვს მენ ოჯახში. მიიღეთ პასუხს, გაიგე, აქციაზე გამოსულები არ დაგინაღო, დაცი. გადაეცი. გადაეცი ის. საერთოდ რაღაც ამნიშნელობა არ. მოდი კი დაიმახსოვრი, ხო, შენი და არ შევაწუხე ამ რაღამ და. შენი და არ შევაწუხე და გადაეცი შენ დედ.